2029 წლის სახელმწიფო ბიუჯეტს, რომელიც ამჟამად 25 მილიარდი ლარია 500 მილიონი ლარი ემატება. ამ შესახებ ირაკლი კობახიძემ განაცხადა, რომ სამინისტროს რა თანხა დაემატება გიყვებით საქმეა საღამოში. საქართველოსა და ბულგარეთს შორის საბორნე მიმოსვლის განახლების ხელშეკრულება გაფორმდა. ხელშეკრულებას ხელი საქართველოში ბულგარეთის რკინიგზის და სანაოსნო კომპანიის წარმომადგენლების ვიზიტის ფარგლებში მოეწერა ხელი. Turizmis eronuli administratsiis khamtsqonels zapkhulis turistul sezontan dakavshirebit gansakutrebuli molodinebi aks da fikrobs rom zalyan kargi sezoni ikneba. Upromet sakmias agamoshi qiqobit. Google Analytics-ის მონაცემებით 2024 წლის ივნისში WebGuard BMG-ის მკითხველთა რაოდენობა 528000 შეადგინა, რაც წინა თვესთან შედარებით 3000-ით მეტი იყო. მოგესალმებით, საქმიანი საღამოა გადაცემა, რომელშიც ბიზნესზე და ეკონომიკაზე ვსაუბრობ. ჩვენი გადაცემის ავტორები გიორგი თოლორდავა და გიორგი არონია ვართ. დავიწყოთ. საქართველოს ბიუჯეტი იზრდება. როგორც დღეს პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, 2024 წლის სახელმწიფო ბიუჯეტი, რომელიც ამჟამად 25 მილიარდ ლარს შეადგენს, 500 მილიონი ლარით გაიზრდება. ამ თანხის უდიდესი ნაწილი, გარდოდ 115 მილიონი ლარი, ჯანდაცვის სამინისტროს მოხმარდება, რომლის ბიუჯეტი 7 მილიარდ 900 მილიონ ლარამდე გაიზრდება. გარდა ამისა, გაზრდილი თანხა მოხმარდება თავდაცვის ბიუჯეტსაც, რომლის დაფინანსება 1.5 მილიარდ ლარამდე გაიზრდება. ასევე 120 მილიონი ლარით მოიმატებს მუნიციპალიტეტებისათვის გასაცემი საბიუჯეტო ტრანსფერი, ხოლო სტიქიების სალიკვიდაციო ფონდის ბიუჯეტი 60 მილიონი ლარით შეიფსება. ფინანსთა სამინისტროს ბიუჯეტის პროექტი ჯერ არ არის გასაჯაროებული. შესაბამისად უცნობია, როგორ შეიცვლება ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილი და რომელი გადასახადების მობილიზების მატებას ელის ფინანსთა სამინისტრო ამატებისათვის. 115 მილიონით გაიზრდება ჯანდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი, 100 მილიონი დაემატება თავდაცვის სამინისტროს, 80 მილიონი დაემატება განათლების მეცნიერების და ახალგაზრდობის სამინისტროს, 33 მილიონი გაიზრდება კულტურის და სპორტის სამინისტროს ბიუჯეტი, 10 მილიონი დაემატება შინაგან საქმეთა სამინისტროს, 10 მილიონი რეგიონ განვითარებას ინფრასტრუქტურას, 6 მილიონი გაიზრდება საგარეო საქმეთა სამინისტროს ბიუჯეტი, CESCO-ს დაემატება 3 მილიონი ლარი, 60 მილიონი ლარით გაიზრდება სტიქიის სალიკვიდაციო ღონისძიების ბიუჯეტი და 120 მილიონი დამატებით გადაეცემა მუნიციპალიტეტებს სწრაფი ეკონომიკური ზრდის წყალობით, ასევე ეფექტიანი მართვის პოლიტიკის მართვის წყალობით. ლარის კურსი ძალიან მალე დაუბრუნდა პრაქტიკულად პირვანდელ ნიშნულს. ამისთვის მადლობა მინდა გადაუხადო განსაკუთრებით საქართველოს ეროვნულ ბანკს, პირადად ქალბატონათია თურნავას. საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი ნათია თურნავა საერთაშორისო ანგარიშსორების ბანკის რიგით წლიურ შეხვედრაში მონაწილეობს, რომელიც შვეიცარიის ქალაქ ბაზელში იმართება. შეხვედრის მთავარი მიზანი გარდამავალი ეკონომიკის მქონე ქვეყნებისთვის გამოცდილების გაზიარებაა. ცენტრალური ბანკების წარმომადგენლებს შესაძლებლობა ჰქონდათ ემსჯელად საგადახდო სისტემების სირთულეებისა და საფინანსო სისტემებში რისკის ზონების გამოვლენის საკითხებზე. ფორუმის ფარგლებში ნათია თურნავა ევროპის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტს კრისტინ ლაგარდს შეხვდა. მიმდინარე წელს კაპიტალის ბაზარზე გაზრდილი აქტივობა არის მოსალოდნელი. როგორც საინვესტიციო ბანკ გალტენ თაგარჩი ამბობენ, ბოლო 6 თვეში ადგილობრივ ბაზარზე 140 მილიონი ლარის მოცულობის საჯარო კორპორაციული ობლიგაციების ემისია განხორციელდა, ხოლო წლის მეორე ნახევარში ამ მაჩვენებლის მატება არის მოსალოდნელი. როგორც გალტენ თაგარტის კაპიტალის ბაზრების სამსახურის უფროსმა BMG-სთან განაცხადა, ამ ეტაპზე კომპანიები ადგილობრივ ბაზარზე 500 მილიონ ლარამდე მოცულობის ობლიგაციების გამოშვებას განიხილავენ. სულ მალე კი ერთ-ერთი კომპანია რამდენიმე ასეული მილიონი დოლარის ღირებულების ევრობონდების გამოშვებას გეგმავს, რომლებიც ირლანდიის საფონდო ბირჟაზე დაელისტება. რეალურად აქტიური პერიოდი წელს დაიწყო ზაფხულიდან, რაც უფრო მეტად ტექნიკური საკითხებით იყო გამოწვეული და არა იმით, რომ თქვათ, ინტერესი არ არსებობს და ამ ზაფხულს უკვე გავაკეთეთ ჩვენ მხარეს ყოველ შემთხვევაში თეგეტას ემისია და IG-ს ემისია, რაც ინვესტორების მხრიდან ძალიან კარგად იქნა ათვისებული და ძალიან დიდი დაინტერესებით გამოირჩა. წლის მეორე ნახევარში ველოდებით აქტივობას, ბევრ კომპანიასთან ერთად აქტიურად მუშაობთ, მათ შორის დაახლოებით
ხუთ კომპანიასთან მუშაობთ. ერთ-ერთი არის ევრობონდების ემიტენტი, რომელიც ძალიან მსხვილ რამდენიმე ასეულ მილიონ დოლარის ემისიას აპირებს, რასაც ამავე ზაფხულს დაუხურავ. ლონდონის საფონდო ბირჟაზე დალისტული ქართული კომპანიის TBC ჯგუფის შვილობილმა TBC უზმა, რომელიც ერთადერთი სრულად ციფრული ბანკია უზბეკეთში, 38 მილიონ 200 ათასი დოლარის ინვესტიცია მოიზიდა, რომელსაც ქვეყნის შიგნით გაფართოებისთვის და ახალი პროდუქტების დანერგვისთვის გამოიყენებს. ინვესტორებს შორის სამ კომპანიას ხვდებით. ესენია TBC ჯგუფი, რომელმაც 23 მილიონ დოლარის კონტრიბუცია გაიღო, ასევე ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკი და საერთაშორისო ფინანსური კორპორაცია, რომელთაც ჯამურად 15 მილიონ 200 ათასი დოლარის ინვესტიცია განახორციელეს. უზბეკეთში TBC ჯგუფი Space International-ის ბაზაზე ოპერირებს, რომელიც პირველი საერთაშორისო ქართული ფინტექია, რომელიც საქართველოში 2019 წელს დაფუძნა და მალევე საერთაშორისო კომპანიად იქცა. თუმცა უშუალოდ ციფრული ბანკის გარდა TBC უზბეკეთის პორტფელში უზბეკეთის ონლაინ გადახდების უდიდეს პლატფორმას Payme-ს ხვდებით, ისევე როგორც ოფლაინ განვადების პლატფორმას სახელწოდებით Payme Nasia. კომპანიის მენეჯმენტის არსებული პროგნოზით 2025 წლის ბოლოსთვის TBC უზბეკეთის წმინდა მოგება 15 მილიონ დოლარამდე გაიზრდება. ფინანსებთან ერთად დღეს აქტუალური საკითხების ჩამონათვალში გეოპოლიტიკას ხედავთ, რომელიც ბოლო დროს საქართველოსთვის დასავლელ პარტნიორებთან ურთიერთობების გაუარესებით ხასიათდება. პარალელურად ამისა, ვაშინგტონში ჩრდილოატლანტიკური სამხედრო ალიანსის ასამბლეა იმართება, რომელსაც საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩაშვილი ესწრება, რომელიც დღეს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილეს ჯონ ბასს შეხვდა. პირველი დიპლომატის განცხადებით შეხვედრაზე მან ევროკავშირისა და ევროატლანტიკური მომავლის მიმართ საქართველოს ერთგულება დაადასტურა. ძალიან საინტერესო აზრთა მიმოცვლა მქონდა ჯობასთან, ვინაიდან ჩვენს ქვეყნებს საერთო ღირებულებები და პრინციპები აქვთ, მე ხაზი გავუსვი საქართველო-ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიული პარტნიორობის მნიშვნელობას. კიდევ ერთხელ დავადასტურე საქართველოს ერთგულება ევროკავშირისა და ევროატლანტიკური მომავლის მიმართ და გამოვთქვი მზადყოფნა ჩვენს ქვეყნებს შორის კავშირების შემდგომი გაძლიერებისთვის. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრისა და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილეს შორის გამართული შეხვედრის შემდეგ ორ ქვეყანას შორის არსებულ ურთიერთობებზე ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს ელჩმა დავით ზალგალიანმა ისაუბრა. დიპლომატის თქმით, შეხვედრა ოპტიმისტური მოლოდინის შექმნის საშუალებას იძლევა. დავით ზალგალიანის შეფასებით, ის ურთიერთობები, რომლებიც ქვეყნებს შორის დამოუკიდებლობის პირველივე დღიდან ჩამოყალიბდა, დღევანდელ მდგომარეობას არ იმსახურებს და მხარებმა ყველაფერი უნდა გააკეთონ, რომ ურთიერთობა თვისობრივად სხვა, უფრო მაღალ დონეზე აიყვანონ. ნატოს ასამბლეაში მონაწილე სახელმწიფოების მეთაურებმა ვაშინგტონის სამიტის დეკლარაცია გამოაქვეყნეს, სადაც საქართველოს არის ნახსენები. დოკუმენტში საქართველო რუსეთის ოკუპაციის კონტექსტში მოხვდა. დეკლარაციაში წერია, რომ რუსეთმა უკრაინაში ომი დაუყოვნებლივ უნდა შეაჩეროს და მოლდოვიდან და საქართველოდან ჯარები გაიყვანოს. ნატოს წევრი სახელმწიფოები შეთანხმდნენ, რომ რუსეთი ათასობით მშვიდობიანი მოქალაქის სიკვდილსა და ინფრასტრუქტურის დაზიანებაზე არის პასუხისმგებელი. ბოლო დროს, როგორც იცით, საქართველოს დასავლელმა პარტნიორებმა ქვეყნის თავდაცვასთან დაკავშირებით ორი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღეს. პირველი, ევროკავშირის მიერ ევროპის მშვიდობის ფონდიდან საქართველოსთვის 30 მილიონი ევროს ტრანშის შეჩერებას უკავშირდება, მეორე კი ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ღირსეული პარტნიორის წვრთნების განუსაზღვრელი ვადით გადადება. დღეს ამ თემაზე საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ისაუბრა. ირაკლი ჩიქოვანის განცხადებით, პარტნიორი ქვეყნების ზემოაღნიშნული გადაწყვეტილებები მთავრობისთვის დასანანი და გაუგებარია, რადგან წლების განმავლობაში თავდაცვის და საფრთხოების სფეროში არაერთი წარმატებისთვის მიუღწევიათ მათ, რომელიც მნიშვნელოვანია როგორც საქართველოსთვის, ასევე პარტნიორის სახელმწიფოებისთვის. ეს საკმაოდ დასანანი და გაუგებარი გადაწყვეტილებაა ჩვენთვის, იმიტომ რომ წლების განმავლობაში თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი არაერთი წარმატებული შედეგი, რომელიც არის მნიშვნელოვანი როგორც საქართველოსთვის, ასევე ჩვენი პარტნიორის სახელმწიფოებისთვის. მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ წვრთნები და განსაკუთრებით საერთაშორისო წვრთნები, რომლებზეც ჩვენ საუბრებთ, ისინი ატარებენ კონკრეტულ სარგებელს, როგორც საქართველოს თავდაცვის ძალებისთვის, ასევე ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, ასევე ყველა იმ სახელმწიფოსთვის, რომელიც ამ წვრთნებში იღებს მონაწილეობას. ჩვენ, რა თქმა უნდა, დღესაც გვაქვს ძალიან ბევრი ფორმატი, რომელშიც თანამშრომლობთ ამერიკის შეერთებულ შტატებთან. და ასევე მნიშვნელოვანია ხაზი გაუსვა იმას, რომ ამაზე განცხადებები გაკეთდა ამერიკული მხარის მხრიდანაც, სახელმწიფო თავდაცვის დეპარტამენტს და თავდაცვის სამინისტროს აქვს მნიშვნელოვანი პროექტები, რომლებიც ჩვეულ რეჟიმში გრძელდება და რა თქმა უნდა დარწმუნებულები ვართ, რომ ძალიან მალე ეს გადაწყვეტილებები შეიცვლება და ასევე ჩვენ გეტყვით იმას, რომ ვაგრძელებთ მზადებებს სხვა საერთაშორისო სწავლებებისთვის.
ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის წარმომადგენელთა პალატის საგარეო საქმეთა კომიტეტმა მეგობარი აქტი მიიღო. დოკუმენტის მხარი 51-მა კონგრესმენმა დაუჭირა, ხოლო 6-მა უარი განაცხადა. მეგობარი აქტი, რომლის სრული სახელწოდება ანგარიშ ვალდებულების, გამძლეობისა და დამოუკიდებლობის ასაშენებლად საქართველოს შესაძლებლობების მობილიზებისა და გაძლიერების აქტი, ეგრეთ წოდებული რუსული კანონის მხარდამჭერი პოლიტიკოსების წინააღმდეგ სანქციების დაწესებას ითვალისწინებს, მაგრამ მთავრობის რიტორიკის ცვლილების შემთხვევაში საკანონმდებლო ინიციატივა სამხედრო დახმარების პაკეტის გაზრდა, სავაჭროში დახმარების გაფორმებაზე მუშაობას და საქართველოს მოქალაქეებისთვის სავიზო პროცედურების გამარტივებაზე მუშაობას ითვალისწინებს. Про сафинансо базарების მიმოხილვაზე გადავინაცვლოთ და რა თქმა უნდა პირველ რიგში ამერიკის შეერთებულ შტატებზე უნდა ვისაუბროთ, რომელსაც ბოლო სავაჭრო სესია ჰქონდა უბრალოდ ფენომენალური. ძირითადად ინდექსების ღირებულება საშუალოდ 1%-ით გაიზარდა და ამერიკის საფონდო ინდექსებმა მიაღწიეს ახალ რეკორდულ ნიშნულს. განსაკუთრებით მკვეთრი აღმოსვლა კი რა თქმა უნდა ნასდაკის ინდექს ფონდს აქვს, რომელიც მოგეხსენებათ აერთიანებს უმსხვილეს ამერიკულ ტექნოლოგიურ კომპანიებს. დღევანდელი სავაჭრო სესია მთლად საქართველოს და არ მიმდინარეობს, როგორც ხედავთ ამ წუთებში გვაქვს ელუარი კორექცია, რაც პრინციპში მოსალოდნელიც იყო, რადგანაც მუდმივი აღმასვლა საფონდო ბირჟაზე არის უბრალოდ შეუძლებელი, გარკვეული პერიოდის შემდეგ აუცილებელი არის მდგრადობის შენარჩუნებისათვის გარკვეული კორექციები და ამ კორექციას ამ წუთებში ხედავთ S&P 500 ინდექსთან მიმართებით, რომლის ღირებულებაც არის შემცირებული 0.72%-ით. უფრო მკვეთრი ვარდნა აქვს ნასდაკის ინდექსს, რომელიც დაეცა, როგორც თავად ხედავთ, 1.9%-ით, ხოლო ერთადერთი პოზიტიური შედეგი ამ წუთებში ამერიკის საფონდო ბირჟაზე აქვს Dow Jones-ის ინდუსტრიულ ინდექსს, რომლის ღირებულებაც არის გაზრდილი 0.1%-ით. ამერიკიდან ევროპასა და აზიაში მიმართულებთ, ევროპის 600 უმსხვილეს კომპანიის საერთო საბაზრო კაპიტალიზაცია არის გაზრდილი 0.59%-ით. ასევე მომატებული არის აზიური კომპანიების აქციების ღირებულებაც. შანხაის შემთხვევაში ინდექსი ზრდის მაჩვენებელი შეადგენს 1%-ს. იაპონური ინდექსის ღირებულება კი დღესაც დამატებით გაიზარდა 0.93%-ით და ამჟამად იაპონიის საფონდო ბირჟა იმყოფება ისტორიულ მაქსიმუმზე, ხოლო ისტორიულ მაქსიმუმზე ყოფნის მიზეზებს რამდენიმე წუთში უფრო ვრცლად გაგაცნობთ, მანამდე კი გადავინაცვლოთ ენერგეტიკულ ბირჟაზე, სადაც ერთგვარი უძრავობა გვაქვს ნავთობთან მიმართებით. ერთგვარად გაშიშებული არის ბრენტის ფასი $85-იან ნიშნულზე, WTI კი საშუალოდ $82-ად ივაჭრება. აქვე მცირედით დაეცა რუსული ნავთობის ღირებულება, როგორც ხედავთ, $79-ში ადგენს ბარელი ურალის ფასი, რაც მიუხედავად ამ კორექციისა, მინაგეთხართ, რომ ერთიან პერიოდში 10%-ით, ხოლო ერთწლიან პერიოდში დაახლოებით 28%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. დღის განმავლობაში მოიმატა ბუნებრივი აირის ფასმაც საშუალოდ 1.9%-ით და როგორც ხედავთ, მეგავატი საათი ენერგიის ღირებულება ევროკავშირის მასშტაბით შეადგენს 31 ევროს. გაცილებით უფრო მკვეთრი მატება გვაქვს, მინდა გითხრათ, ოქროსა და ვერცხლის მიმართებით. 1.70%-ით გაიზარდა დღის განმავლობაში ოქროს ფასი და უნცია მეტალის ღირებულება შეადგენს $2,414, რაც ერთ თვეში 4%-ით გაზრდილი მაჩვენებელია, ხოლო ერთწლიან პერიოდში დააკვირდებით, დავინახავთ, რომ მატება შეადგენს დაახლოებით 23%, ვერცხლის ზრდა კი არის თითქმის 30%, მოკლედ მეტალების ბირჟას ბოლო ერთი წლის განმავლობაში აქვს ძალიან კარგი შედეგები. ამ წუთებში კორექცია გვაქვს მეტალების ბირჟის კონკურენტ ბირჟაზე, ამ შემთხვევაში საუბარი გვაქვს კრიპტო აქტივებზე, რომელთა საერთო საბაზრო კაპიტალიზაცია არის შემცირებული 0.74%-ით და ინდუსტრიის შეფასება შეადგენს $2,130 მილიარდს. ბიტკოინის ფასი 57,600, ეთერიუმი კი $3,000-ად ივაჭრება. კლება გვაქვს 9.5%-ის ფარგლებში. კაპიტალიზაცია ამ ყველაფრის ფონზე ბიტკოინის არის $1,116 მილიარდი, ეთერიუმის კი $375 მილიარდი. ბოლოსკენ ჩვენს ქვეყანაზეც უნდა გადავინაცვლოთ, გადავხედოთ ევროპულ ვალუტას, რომელსაც დღეს ჰქონდა ძალიან კარგი სავაჭრო სესია, გამყარება გვაქვს საკმაოდ მკვეთრი ამერიკულ დოლართან მიმართებით და გასვლითი კურსი შეადგენს 2.72. ევროს გასვლითი კურსი არის ამასობაში 2.95, ხოლო სტერლინგის გასვლითი კურსი 3.50-ია და ბოლოს ქართულ კომპანიებსაც გადავალოთ თვალი. ამ წუთებში გვაქვს კორექცია საქართველოს ბანკის ჯგუფთან მიმართებით, ვარდნა არის 0.46%, მაგრამ მაინც მიუხედავად ამ ვარდნისა მინდა გითხრათ, რომ ჩარტი შედარებით გრძელვადიან პერსპექტივაში გამოიყურება უკვე მშვენივრად. ის მინიმალური წერტილი, რომელიც დაფიქსირდა ივნისის შუარიცხვებში, უკვე არის ბოლომდე გადალახული და შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოს ბანკის ჯგუფის აქციების ღირებულება ნელ-ნელა უახლოვდება თავის ისტორიულ საშუალო მაჩვენებელს და შესაძლოა რამდენიმე თვეში ამ ტენდენციის გაგრძელების შემთხვევაში საქართველოს ბანკის ჯგუფის აქციების ღირებულება ახალ
რეკორდულ ნიშნულზეც კი ავიდეს. ამასობაში მომატებული არის საქართველოს კაპიტალის აქციების ღირებულება საშუალოდ 2.9%-ით, როგორც ხედავთ, ზრდა მინიმალური ნიშნულიდან დღევანდელ ნიშნულამდე არის კიდევ უფრო მკვეთრი, ვიდრე ის საქართველოს ბანკის ჯგუფის შემთხვევაში იყო, ხოლო TBC-ს და მიმართებით ხედავთ ანალოგიურ 9%-იან კორექციას, როგორც ეს საქართველოს ბანკის შემთხვევაში იყო, მაგრამ ჩარტი აქაც თითქმის ზუსტად იგივენაირად გამოიყურება, როგორც ეს სხვა ორი კომპანიის შემთხვევაში იყო. ეს ყველაფერი კი, რა თქმა უნდა, არის განპირობებული ქვეყანაში მიმდინარე გეოპოლიტიკური პროცესები და ასევე იმ ფაქტის გათვალისწინებითა და გაცნობიერებით, რომ ქართულ ბანკებს არაფერი არ სჭირთ. მართალია, ქვეყანაში პოლიტიკური ვითარება გაცრებით უფრო დაძაბულია, ვიდრე 3-4 და 5 თვის წინ იყო, მაგრამ ქართული კომპანიების ფუნდამენტური შედეგები ამით არ გაუარესებულა, ამიტომაც ინვესტორების ნდობა და კეთილგანწყობა მათ მიმართ არის დაბრუნებული, ამას კი უკვე საფონდო ბირჟაზეც კაფეოთ ხედავთ. აი ესეთი ვითარება გვაქვს სამწუთებში კაპიტალის ბაზარზე, ჩვენ კი საქმე საღამოს მნიშვნელოვანი საკითხებით ვაგრძელებთ. დღევანდელ საქმიან საღამოში ბევრს მოგიყვებით საფონდო ბირჟებზე და ან საფონდო ბირჟებზე დალისტული კომპანიების მიერ განხორციელებულ არაერთ ძალიან მსხვილ და საინტერესო გარიგებას, რადგან დღეს რეიტინგების ფორმატში შემოგთავაზებთ ყველაზე მნიშვნელოვანი გარიგებების რეიტინგს, რომლებიც ჩვენი შეფასებით მოხვდარა ოდესმე კორპორაციული სამყაროს ისტორიაში. ამ რეიტინგში რაოდენობით, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, როგორც ესე დისნეი დომინირებს, რომელსაც არაერთი ძალიან საინტერესო კომპანია შეუზღუდა წლების განმავლობაში, მაგრამ ღირებულებით და ფინანსური ამონაგებით აქ ცხადია ლიდერი არის Google. მოკლედ, რამდენიმე წუთში დღევანდელ საქმიან საღამოში გაგაცნობთ ყველაზე წარმატებულ ბიზნეს გარიგებებს, რომლებიც ოდესმე შემდგარა. საფონდო ბირჟების თემატიკა საქმიან საღამოში მომდენო 10 წუთის განმავლობაში გაგრძელდება და დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა შეეხება იაპონიის საფონდო ბირჟას. რატომ იზრდება იგი რეკორდულად, რა იწვევს ამ მომავალი მზის ქვეყანის მიმართ ინვესტორების ინტერესის ზრდას და რა არის ის ძირითადი გამაპირობებელი ფაქტორები, რომელსაც დღეს საერთაშორისო ინვესტორები ყურადღებას აქცევენ. ეს იქნება ის ძირითადი საკითხები, რომელზეც საქმიან საღამოში დღეს ვისაუბრებთ. კიდევ ერთი თემა, რომელსაც საქმიან საღამოს გარკვეული სეგმენტი მიეძღვნება, არის ამერიკის შეერთებული შტატები, სადაც ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური პროცესები ვითარდება იმის ფონზე, რომ ნოემბერში ჩანიშნულია საპრეზიდენტო არჩევნები. როგორც ვიცით, ჯო ბაიდენის გარშემო ისმის მითქმა-მოთქმა არის კითხვები მოხსნის თუ არა ის საკუთარ საპრეზიდენტო კანდიდატურას, რის გამოც დონალდ ტრამპი იქნება ეს თუ სხვა ადამიანები ძალიან ბევრ საინტერესო განცხადებას აუცილებენ, რომელთაც დღეს საქმიან საღამოში გაგაცნობთ. თუმცა სანამ ამ და სხვა საინტერესო ამბებს გაგაცნობთ, პირველ რიგში მოგიყვებით თუ რა მოხდა დღეს ქართულ ბიზნესში. პირველი ბიზნესი ახლე, რომელსაც დღეს გაგაცნობთ, BMG-ს უკავშირდება. Google Analytics-ის მონაცემებით 2024 წლის ივნისში ვებგვერდ BMG-ს კითხულთა რაოდენობა 528,000 შეადგინა, რაც წინა თვესთან შედარებით 3,000-ით მეტი იყო. Google Analytics-ის სისტემის თანახმად, ამ 528,000-მა მკითხველმა ვებგვერდზე სულ 2,400,000 სესია განახორციელა. Google Analytics-ის მონაცემებით BMG-ს მოხმარებლების უმეტესობა, კერძოდ 456,000, ვებგვერდს საქართველოდან სტუმრობდა, თუმცა ამავე დროს სიახლეებს სხვა ქვეყნებშიც კითხულობენ. იტალიაში ივნისში 11,000 მკითხველი ყავდა, ნორვეგიაში 10,000, გერმანიაში და ამერიკის შეერთებულ შტატებში 9,000, საბერძნეთში 6,000, საფრანგეთში კი 4,000 მკითხველი. გასულ თვეში BMG-ს მკითხველთა 58% ქალი იყო, 42% კი კაცი. ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ 2024 წლის პირველი ნახევრის ტურისტული სტატისტიკა გამოაქვეყნა, რომლის თანახმად 2024 წლის პირველ და მეორე კვარტალში საქართველოში 3,000,000 საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი შედგა. ანუ გასულ წელთან შედარებით ეს მაჩვენებელი თითქმის 6%-ით არის მომატებული. ვიზიტების უმეტესობა პირველ კვარტალში, ანუ იანვრიდან მარტის ჩათვლით შედგა, როცა ამ მაჩვენებელმა 10%-ით იმატა. მომდევნო სამ თვეში ქვეყანაში 1,720,000-ზე მეტი ტურისტული ვიზიტი შედგა, ხოლო თავად ეს მაჩვენებელი წლიწადში 4,2%-ით გაიზარდა. საერთაშორისო მოგზაურობისა და საერთაშორისო ტურისტული ვიზიტების რაოდენობა, როგორც ცნობილია, მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის რეკომენდაციის შემოსავებული მეთოდოლოგიის მიხედვით გამოითვლება და უკვე განხორციელებულ და დასრულებულ ვიზიტებს მოიცავს. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებით ვიზიტორთა რაოდენობით პირველ ადგილს თურქეთი იკავებს, საიდანაც 624,000 ვიზიტორი შემოვიდა, რაც ერთი წლის ჭრილში 7%-იანი ზრდაა. მეორე ადგილს რუსეთის ფედერაცია იკავებს, საიდანაც 527,000 ვიზიტი შედგა, რაც წინა წელთან შედარებით თითქმის 9%-ით მეტია. მესამე ადგილს კიდევ ერთი მეზობელი ქვეყანა, სომხეთი იკავებს, მაგრამ იქიდან ვიზიტები 2,4%-ით არის შემცირებული, როცა აზერბაიჯანიდან პირიქით 16%-იანი ზრდა შეინიშნება. ნიშნული გარემოება
რომ ტურისტული რეიტინგის პირველ ათეულში ევროკავშირის ვერც ერთ წევრს სახელმწიფოს ვერ ხვდებით. ევროპული ქვეყნების ჭრილში ყველაზე მეტი ტურისტული ვიზიტი გერმანიიდან შედგა, ხოლო ზრდამ მიმართულებით 26% აღემატება. Ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელს ზაფხულის ტურისტულ სეზონთან დაკავშირებით განსაკუთრებული მოლოდინები აქვს. მაია ომიაძე ფიქრობს, რომ წელს ძალიან კარგი სეზონი იქნება, რაშიც მისი აზრით დიდ როლს სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული მარკეტინგული კამპანიები ასრულებს. შეგახსენებთ, რომ ივნისში საქართველოს ტურისტულ ინდუსტრიაზე დადებითად ეკონომიკის მინისტრის მოადგილემაც ისაუბრა. მარიამ ქვრივიშვილის იმდროინდელი შეფასებით 2024 წელი ტურიზმისთვის ყველაზე წარმატებული იქნება. 2023 წლის პირველ ორ კვარტალთან შედარებით თითქმის 6%-იანი ზრდა გვაქვს. რა თქმა უნდა, ზაფხულის სეზონზე განსაკუთრებული მოლოდინები გვაქვს. ვფიქრობთ, რომ ძალიან კარგი სეზონი იქნება. მთლიანობაში უნდა აღინიშნოს, რომ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია, რა თქმა უნდა, აგრძელებს მარკეტინგულ კამპანიებს სამიზნე ბაზრებზე. ეს იქნება ევროპა, სპარსეთის ყურის ქვეყნები, ინდოეთში გვაქვს უკვე ახალი ურთიერთობები, მათ შორის საერთაშორისო მედიასთან. და ვფიქრობთ, რომ მთლიანობაში მესამე კვარტლის ბოლოს ზაფხულის სეზონის შეჯამება ძალიან კარგი ტურისტული სეზონი გვექნება. მაშინ როგორ აფასებენ ქართული ტურისტული სეზონის წლევანდელ პერსპექტივებს კერძო სექტორის წარმომადგენლები? ინჯგუფის აღმასრულებელი დირექტორის ერეკლე კოკაიას შეფასებით, წლის პირველი ნახევრის ტურისტული სტატისტიკა კარგია, მაგრამ არასაკმარისი, თუ გვინდა ქვეყანა პანდემიამდელ შედეგებს დაუბრუნდეს. როგორც ერეკლე კოკაია BMG-სთან ამბობს, ტურიზმის ინდუსტრიის დანახარჯები შემოსავლებს მკვეთრად აჭარბებს, ანუ ქვეყანაში უფრო მეტი ტურისტი უნდა ჩამოვიდეს. Wow, ეს ვიზიტორი და ტურისტი უნდა გამიჩნდეთ ხოლმე, რა თქმა უნდა, ცოტა რთული არის ეს სახელმწიფო დონეზე გამიჩნდო, იმიტომ რომ ჩვენთვის ნებისმიერი ადამიანი, ვინც უცხოეთ მოქალაქეა და 24 საათი დაყოფს საქართველოში, ითვლება ვიზიტორად, თუმცა ნებისმიერი ვიზიტორი არ არის სტუმარი და არ არის ტურისტი. ამის კარგი მაჩვენებელი იქნება, თუ აიღებს სტატისტიკას პირველი ორი ქვეყანა მაგალითისთვის რო ავიღოთ, ეს არის თურქეთი და რუსეთი, ვიზიტორების მხრივ. თუმცა თუ გადავხედავთ სასტუმროების სტატისტიკას, ორივე ბაზარი ერთად აღებული, 10%-იც კი არ იქნება მთელი ტურისტებისა, რაც იმას ნიშნავს, რომ უბრალოდ ტურისტული მაჩვენებელი ცოტა სხვა არის და ვიზიტორები სხვა. საქართველოსა და ბულგარეთს შორის საბორნე მიმოსვლის განახლების ხელშეკრულება გაფორმდა. როგორც ცნობილია, მოსამზადებელი სამუშაოები წლის დასაწყისიდან მიმდინარეობს, ხოლო თავად საბორნე მიმოსვლა უკვე 2 წელია შეჩერებულია. როგორც განცხადებაში ვკითხულობთ, ორ ქვეყანას შორის სარკინიგზო და საბორნე მიმოსვლა შავი ზღვის გავლით ტვირთების გადაზიდვის ლოგისტიკაში მნიშვნელოვან როლს ასრულებს. მისი საშუალებით საქართველო და ბულგარეთი უწყვეტად განახორციელებენ ტვირთების საერთაშორისო ტრანსპორტირებას სპეციალურად აღჭურვილი სარკინიგზო ბორნე მის მეშვეობით. აღნიშნული მიმოსვლა ერთი მხრივ დამატებითი ტვირთნაკადების შემოდინებას უზრუნველყოფს, მეორე მხრივ კი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია შუა დერეფნის მარშრუტის ეფექტიანობის ამაღლებისთვის. დღეს საქართველოში ახალი სამოქალაქო მოძრაობა დაფუძნდა, რომელიც 100 დღის განმავლობაში საზოგადოებას არჩევნებზე მისვლის და ევროკავშირში გაწევრიანების მნიშვნელობას აუხსნის. ასევე ეს თემა შეარჩია თელარა გელანტიამ დღევანდელი წერტილისთვის. BMG-ის მთავარი რედაქტორის კითხვებს დღეს საზოგადოებრივი მოძრაობის აირჩია ევროპა თანადამფუძნებელი ნიკოლოს შურღაია უპასუხებს. აირჩია ევროპა ახალი სამოქალაქო მოძრაობა, რომელიც სხვადასხვა სფეროს და პროფესიის წარმომადგენლებს გააერთიანებს საერთო მიზნით საქართველოს ევროატლანტიკურ გზაზე დაბრუნება. 18 ივლისიდან 26 ოქტომბრამდე ახალი ერთობა გაშლის კამპანიას 100 დღე გამარჯვებამდე. უფრო კონკრეტულად, ახალი მოძრაობის მიზნებსა და მისი მიღწევის გზებზე დღეს 21 საათსა და 30 წუთზე საზოგადოებრივი მოძრაობის აირჩია ევროპა ერთ-ერთი დამფუძნებელი ნიკოლოს შურღაია წერტილში თელარა გელა ანტიასთან ერთად. იაპონიას კულტურის, ისტორიისა და ტექნოლოგიების გარდა ეკონომიკაც გამოარჩევს. მსოფლიოს მასშტაბით რეკორდულად გაზრდილი განაკვეთების ფონზე იაპონიაში რეფინანსირების განაკვეთი 0%-იან ნიშნულზეა. ეროვნული ვალუტა მკვეთრად უფასორდება, ინფლაციაც საკმაოდ სერიოზულ პრობლემად რჩება. ქვეყანა კი რეცესიის სერიოზული რისკის წინაშე დგას. მიუხედავად ამ ყველაფრისა, დღეს საერთაშორისო ინვესტორებისთვის ყველაზე მიმზიდველი სახელმწიფო სწორედ იაპონიაა. მიმდინარე კვირას ფლაგმანურმა ნიკეის ინდექსმა ისტორიულ მაქსიმუმს მიაღწია. ერთვე პერიოდში ზრდის მაჩვენებელი 30%-ია, ხოლო ერთვეში კი ინდექსის მოცულობა 7.5%-ით გაიზარდა. როგორც გითხარით, ეკონომიკურად ქვეყანა სახარბილო მდგომარეობაში არ არის, თუმცა საფონდო ბირჟა მკვეთრად იზრდება. როგორ ახერხებს იაპონია ამ ყველაფერს ერთდროულად?
დღეს სწორედ ამ შეკითხვაზე შევესწრებით პასუხის გაცემას. დავიწყოთ იმით, რომ იაპონია მსოფლიოს რიგით მეოთხე უმსხვილესი ეკონომიკის მქონე სახელმწიფოა, რომლის მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობა დაახლოებით 4 ტრილიონ დოლარს შეადგენს. ქვეყანას გამოარჩევს ერთულ მოსახლეზე მშპ-ს მაღალი მაჩვენებელიც, რომლის თითქმის 35,000 დოლარს შეადგენს. მსოფლიოს მასშტაბით სამომხმარებლო ფასების რეკორდულად ზრდის მიუხედავად, იაპონიაში წლიური ინფლაციის დონე 3%-ის ფარგლებში მერყეობს, რაც არსებული ვითარების გათვალისწინებით ნამდვილად შვენიერი მაჩვენებელია. რაც ყველაზე მთავარია, იაპონიას უნიკალური მონეტარული პოლიტიკაც გამოარჩევს. უფრო კონკრეტულად, ცენტრალური ბანკის მიერ განსაზღვრული რეფინანსირების განაკვეთი 0%-ია. თავად ეს მოცემულობა ძალზედ უცნაურია, რადგან ამერიკაში რეფინანსირების განაკვეთი 5.5%-ს შეადგენს, ევროკავშირში კი 4%, საქართველოში საერთოდაც 8%-ია. იაპონიის ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელის განცხადებით, უახლოეს განჭრეტად მომავალში მონეტარული პოლიტიკის გადახედვა არ არის დაგეგმილი და მაღალი შანსია იმისა, რომ განაკვეთი კომიტეტის მომდენო შეხვედრებზეც უცვლელად დარჩეს. მისი თქმით, მონეტარული პოლიტიკის გამკაცრების ნაცვლად ცენტრალური ბანკი სავალუტო ინტერვენციების და ობლიგაციების შესყიდვების სტრატეგიას გამოიყენებს, რათა ეროვნული ვალუტის გაუფასურების პროცესი ხელოვნურად შენელდეს. ცნობისთვის გეტყვით, რომ წლის დასაწყისიდან დღემდე იაპონური იენი ამერიკულ დოლართან მიმართებით 12%-ით გაუფასურდა, რაც სწორედ ცენტრალური ბანკის ერთგვარი უმოქმედობითაა განპირობებული. განსაკუთრებით კი იმის ფონზე, რომ მსოფლიოს წამყვანი ბანკები განაკვეთებს ისტორიულად მაღალ ნიშნულზე ინარჩუნებენ. იაპონიის ცენტრალური ბანკის მიერ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებისგან თავის შეკავების ძირითადი გამაპირობებელი მიზეზი ქვეყანაში რეცესიის განვითარების რისკების ზრდაა. რეფინანსირების განაკვეთის ზრდა, რომელიც ინფლაციის მაკონტროლებელი მთავარი მექანიზმია, თავის მხრივ ეკონომიკის შენელებას იწვევს. გლობალური ეკონომიკური რისკების გათვალისწინებით კი იაპონია რეცესიის სერიოზული რისკის წინაშე დგას. ახლა კი ისევ იაპონურ სასწაულს რომ დაუბრუნდეთ. ქვეყანაში სასამართლო დამოუკიდებელია, კანონმდებლობა მკაფიოა, საფინანსო სისტემა ზეგანვითარებულია, ქვეყანა კი პოლიტიკურად, სოციალურად და ეკონომიკურად ასე თუ ისე სტაბილურია. მიუხედავად ამ ყველაფრისა, გასული 20 წელი იაპონური საფონდო ბირჟისთვის სახარბილო ნამდვილად არ ყოფილა. იაპონიის პრობლემა ისაა, რომ ის უკვე ზედმეტად განვითარებულია. მისმა კომპანიებმა კი ქვეყნის მასშტაბით ფაქტობრივად უკვე მიაღწიეს განვითარების მაქსიმუმს. ამიტომაც სამომავლო ზრდის პროგნოზებიც ასე თუ ისე კონსერვატიულია. იაპონიის საფონდო ბირჟა მაქსიმუმს 1999 წელს მიაღწია, მას შემდეგ კი ბირჟაზე ფაქტობრივი სტაგნაცია იყო. შედარებისთვის, ამ პერიოდში ამერიკული და ჩინური ინდექსები ფაქტობრივად გაათმაგდა. ამჟამად ვითარება ნამდვილად განსხვავებულია. იაპონური საფონდო ბირჟა აღმოსვლას იწყებს, თანაც საკმაოდ მკვეთრს. ძირითადმა საფონდო ინდექსმა უკვე მიაღწია 33 წლიან მაქსიმუმს და ანალიტიკოსების პროგნოზით წლის ბოლომდე ის 1999 წლის რეკორდსაც მოხსნის. 2020 წლის პანდემიურ მინიმუმთან შედარებით იაპონური ბირჟა თითქმის 75%-ით გაზრდილი, რაც მსოფლიოს მასშტაბით ერთ-ერთი საუკეთესო შედეგია. თითქმის ერთ თვეში გლობალურმა ინვესტორებმა ამომავალი მზის ქვეყანაში დაახლოებით 100 მილიარდი დოლარი დააბანდეს და ეს მაჩვენებელი თითქმის ყოველდღიურად მკვეთრად იზრდება. იაპონიის მიმართ ინვესტორების მხრიდან ინტერესის ზრდას კიდევ ერთი უცნაური გარემოება განაპირობებს, რაც ჩინეთიდან კაპიტალის გადინებას უკავშირდება. საქმე ისაა, რომ ჩინეთში არსებული პოლიტიკურ-ეკონომიკური ვითარების ფონზე ინვესტორებს ქვეყნიდან თანხის გატანა და სხვა აზიურ სახელმწიფოებში დაბანდება სურთ. ერთ-ერთი საუკეთესო არჩევანი კი იაპონია, რომელსაც ყველაფერი აქვს იმისათვის, რომ საერთაშორისო ინვესტორები მიიზიდოს. იაპონიის შემდეგ საუბარს ვაგრძელებთ იმ ქვეყნით, რომელსაც ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის იაპონიის ინფორმის ჩამოყალიბებაში, რა ფორმითაც ის დღეს არსებობს. ეს ქვეყანა ცხადი არის ამერიკის შეერთებული შტატები, მსოფლიოს ნომერ პირველი ეკონომიკის მქონე სახელმწიფო და სწორედ ეკონომიკასთან დაკავშირებით გავრცელდა სიახლეები. არის სიახლე ინფლაციასთან მიმართებით, რომელიც არის 3%-მდე შემცირებული, რაც არის 0.3%-ით ნაკლები. შესაბამისად, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ისევე როგორც პრინციპში განვითარებულ სამყაროში, ლეჩი ინფლაცია ნელ-ნელ აქვემოთ იხევს და უახლოვდება იმ ლოგიკურ ნიშნულს, რომელზედაც წესით და რიგით უკვე ამდენი ხნის განმავლობაში და ყველა გამოვლილი კრიზისის შემდეგ უნდა დასტაბილურდეს. საბაზო ინფლაცია არის 3.3%, ტრადიციულად შედარებით უფრო მაღალ ნიშნულზე არის ის ვიდრე ჩვეულებრივი ინფლაცია, რადგან ის მოიცავს სურსათისა და ენერგორესურსების ხარჯებს, უფრო სწორედ არ მოიცავს სურსათისა და ენერგორესურსების ხარჯებს და ზრდის ტემპი არის შემცირებული 0.1%-ით. ყველაფერი ეს დაკავშირებულია
ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალურ რეზერვის პოლიტიკას, რომელსაც ის ატარებს ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში, თავის დროზე იყო რეფინანსირების განაკვეთის მკვეთრად გაზრდის პოლიტიკა, ძირითადად ახლა დასტაბილურებულია და წესით არიგით უკვე მალე უნდა დაიწყოს შემცირება, რადგან 3%-იანი ნიშნული ინფლაციისა და ის სხვა ჯამთელი პარამეტრები, თუნდაც უმუშევრობის ან ეკონომიკური ზრდის ან საფონდო ბირჟების მიმართულებით უკვე მიუთითებს იმაზე, რომ ჯერომ პაუელის უწყებას შეუძლია მიიღოს შედარებით უკვე შეიძლება ითქვას პრაგმატული გადაწყვეტილება და დაიწყოს ნელ-ნელა მყარი, მაგრამ მცირე ბიჯებით შემცირება რეფინანსირების განაკვეთებისა, რაც თავის წილ გაიაფებს კაპიტალს ქვეყანაში და წესით და რიგით ყოველ შემთხვევაში ლოგიკურად და რაციონალურად ერთგვარი ბუსტი უნდა იყოს სწორედ საფონდო ბირჟებისთვის, რადგან ადამიანებს თუ გაიაფებთ კაპიტალი, შესაბამისად ისინი მეტად დაიწყებენ ხარჯვას, ხოლო ხარჯვის შემთხვევაში ერთ-ერთი საინტერესო ვარიანტი არის ინვესტირება, მათ შორის, რადგან როცა გრჩება თანხა, შეგიძლია ის დაინვესტირო და ინვესტორებისთვის და გრძელვადიანი სიმდიდრის შესაქმნელად, როგორც ვიცით, ერთ-ერთი საუკეთესო გზა არის საფონდო ბირჟაზე ინვესტირება. ამერიკასთან დაკავშირებით კიდევ ერთი საინტერესო სიახლე გვაქვს. ის უკავშირდება ამერიკის ყოფილ პრეზიდენტს და გულწრფელები თუ ვიქნებით, ალბათ მომავალ პრეზიდენტს, ეს არის დონალდ ტრამპი, რომელიც დღეს ხვდება ვიქტორ ორბანს, უნგრეთის პრემიერ-მინისტრი, მას შემდეგ, რაც ასე ვთქვათ, ევროკავშირის საბჭოში უნგრეთმა დაიკავა თავმჯდომარის პოზიცია, არ გაჩერებულა ფაქტობრივად ყოველდღიურად. სხვადასხვა ქვეყნის ლიდერს ხვდება, იგი ჯერ იყო და ვოლოდიმირ ზელენსკი, შემდეგ ვლადიმირ პუტინი, სი ძინპინი და ახლა უკვე მომავალ ლიდერთან მივიდა იგი, სავარაუდოდ მომავალ ლიდერი იქნება დონალდ ტრამპი და მათ ისაუბრეს გეოპოლიტიკურ საკითხებზე, მათ შორის რუსეთ-უკრაინის ომზე, მისი მოგვარების საკითხზე, ასევე ნატო სამომავლო სტრატეგიაზე. მოგეხსენებათ, ამჟამად მიმდინარეობს ნატო სამიტი, რაც გეოპოლიტიკურად ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენაა. საინტერესოა, რომ შეხვედრის ფარგლებში, როგორც ცნობილია, ლიდერები ისაუბრებენ ასევე ჩინეთის ფაქტორზე გლობალურ გეოპოლიტიკურ დღისწესრიგში, რაც ჩინეთის მხრიდან გაზრდილი რისკებით არის განპირობებული, თანაც ახლა უკვე ვიქტორ ორბანს გაცილებით მეტი აქვს სათქმელი ჩინეთის შესახებ, ვიდრე აქამდე, რადგანაც სულ რაღაც ერთი კვირის წინ იგი სი ძინპინს პირადად ესაუბრა, ასევე მას აქვს უნიკალური გამოცდილება იმისა, რომ ერთდროულად შეხვდა ფაქტობრივად ყველა ევროპელ, აზიელ და აგრეთვე აგრესორ ლიდერსაც და შეუძლია ერთგვარად თუკი რომელიმე ლიდერს დღეს შექმნას ცეცხლის შეწყვეტის ხელშეკრულება, ეს ყველაზე მეტად შეიძლება აღმოჩნდეს ვიქტორ ორბანი, რადგანაც მან მოახერხა და ბოლო ორ კვირაში ფაქტობრივად ყველა დიპლომატიური არხი გამოიყენა, რომელიც პლანეტაზე უბრალოდ არსებობს. კი, ორბანი ნამდვილად გარკვეულწილად ცდილობს, რომ პოპულარობა მოიხვეჭოს ბოლო პერიოდში და ასევე იქცევა დონალდ ტრამპი, რომელსაც გარკვეულწილად პოპულარობა ისეც არ აკლია, მაგრამ ბოლო დროს მისი განცხადებების ფონზე ის მეტად გამოირჩევა აჟიოტაჟის შექმნის მცდელობებით, სულ მცირე, მაგალითად გუშინ იყო ბაიდენი გამოიწვია გოლფის სათამაშოდ და თქვა, რომ თუ დამარცხდებოდა 1 მილიონს გადარიცხავდა ერთ-ერთ საქმოქმედო ფონდში. Ну, გარდა ამისა, ძალიან ბევრი სხვა განცხადება გაუკეთებია, ერთ-ერთი უკავშირდება მარკ ზაკერბერგს, მეტას დამფუძნებელს Facebook-ის, Instagram-ის, WhatsApp-ის და Threads-ის და სხვა სოციალური ქსელებისა თუ პროდუქტების წარმოებელი კომპანიების, Global Holding-ური კომპანიის დამფუძნებელს და თქვა, რომ როცა ის გახდება პრეზიდენტი, თუ ცხადი გახდა პრეზიდენტი, ის მარკ ზაკერბერგს დაიჭერს, ანუ ჩასვამს ციხეში, რადგან ის არის დამნაშავე თაღლითი, რომელსაც ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის არჩევნების გაღალბებაში. ამ შემთხვევაში ის ცხადი გულისხმობს წინა არჩევნებს, სადაც ის დამარცხდა ჯო ბაიდენთან. მას შემდეგ კონსულს, რომ ჯორჯიის შტატში იყო განსაკუთრებით ეს აჟიოტაჟი, მაგრამ ტრამპი ამტკიცებდა და მათ შორის სასამართლოს გზითაც ცდილობდა ამის დამტკიცებას, რომ არჩევნები გაღალბდა, რადგან მას ხმები მოპარეს, რადგან ის უნდა გამხდარიყო პრეზიდენტი და ასე შემდეგ. Ну, მას შემდეგ ძალიან ბევრი დრო გავიდა და რეალურად, ну, არ დამტკიცდა ეს ყველაფერი. Და ასევე იყო შემთხვევა, როცა დონალდ ტრამპი ყველა სოციალურ ქსელიდან, ფაქტობრივად ყველა სოციალურ ქსელიდან წაშალეს, მას შემდეგ რაც მან პირდაპირ თუ ირიბად მოუწოდა მემარჯვენე ადამიანებს იმისკენ, რომ კაპიტოლიუმ შენობა შესულიყვნენ და იქ, ну, მოკლედ ამ ადამიანებმა შემდეგ სერიოზული დარბევა მოახდინეს, გაზიდეს ნიფტები და, ну, მოკლედ იქაური პარლამენტარების ძალიან შეაშინეს ეს ადამიანები, მოკლედ ძალიან ბევრი მათგანი დააკავეს მათ შემდეგ და გარკვეულწილად Facebook-მა, მაშინდელმა Twitter-მა და სხვა სოციალურ მაქსელებმა ამაში ბრალი დონალდ ტრამპს დაძეს, რის გამოც დაბლოკეს, დააკენსელეს მარტივი ახალი სიტყვით, რომ ვთქვათ, და მას შემდეგ დონალდ ტრამპმა საკუთარი სოციალური ქსელი შექმნა, რუს სოციალი გახდა ტექ ანტერპრენიორი, მაგრამ ამან არ გამართლა დიდათ ამ პროექტმა, თავის დროზე IPO-რო ჰქონდა მას, კი დონალდ ტრამპის კონდების შეფასება მკვეთრად გაიზარდა, ნამდვილად
რამდენიმე მილიარდის, მაგრამ რეალურად ფუნდამენტურად ძალიან ცუდია ეს კომპანია ობიექტურები თუ იქნებით, არც მოგებას აგენერებს, შემოსავალიც არ აქვს, აი ამას დიდი არც არავინ იყენებს, ხო, ტრამპის ბლოგია და თან მაგ შემდეგ აღადგინეს ტრამპის სოციალურ ქსელებზე და შესაბამისად თრუ სოციალურ ქსელებზე მაზრი დაკარგა. კი. კი, აქვე უნდა ვისაუბროთ ტრამპის მთავარ კონკურენტზე ჯერჯერობით, რომელიც არის ჯო ბაიდენი და მას საჯარო დებატების შემდეგ განუდგა ძალიან ბევრი მხარდაჭერა და ამ მხარდაჭერებს შორის ახლა უკვე ხედავთ ძალიან გავლენიან ადამიანებს, მათ შორის ერთ-ერთი არის ჰოლივუდის ვარსკვლავი ჯორჯ კლუნი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ მსახიობი არ არის, მას ჰოლივუდში აქვს დიდი გავლენა, როგორც სხვა მსახიობებზე, ასევე რეჟისორებზე და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის არის ერთგვარად ამ შემთხვევაში ჰოლივუდის ერთგვარი ამბასადორი ამ საკითხთან დაკავშირებით. მან გამოაქვეყნა ვრცელი წერილი, ეგრეთ წოდებული ოპედი The New York Times-ში, რომელიც არის როგორც წესი დემოკრატებისაგან გადახრილი გამოცემა და იქ ამ წერილს ჰქვია შემდეგი სათაური: ჯო ბაიდენი მიყვარს, მაგრამ ახალი კანდიდატი გვჭირდება. ჯორჯ კლუნი ამ სტატიაში აღწერს მთელ თავის დამოკიდებულებას ბაიდენის მიმართ. ის მას უწოდებს როგორც ღირსეულ პოლიტიკოსს, ასევე შესანიშნავ სენატორს, ასევე მის უძვირფასეს უახლოეს მეგობარს, მაგრამ დღეისათვის უკვე პრეზიდენტობისათვის შეუფერებელ ადამიანს, რადგანაც როგორც კლუნი ამბობს, ის ბაიდენი, რომელსაც იგი წლების განმავლობაში იცნობდა, დღეს უკვე აღარ არსებობს. დღევანდელი ბაიდენი არის ფიზიკურად და მენტალურად არა იმ მდგომარეობაში მყოფი ადამიანი, რომელსაც შესაძლოა ზე სახელმწიფოს ლიდერობა დაევალოს. აქვე კლუნი იმაზე საუბრობს, რომ თუ კი ბაიდენი ამ კანდიდატურას არ მოხსნის და არჩევნებზე გავა, სავარაუდოდ დემოკრატები დაკარგავენ არა მარტო პრეზიდენტის, ასე ვთქვათ, ადგილის დაკავების შანსს, არამედ დაკარგავენ ადგილებს სენატშიც და წარმომადგენელთა პალატაშიც, რადგანაც დემოკრატების სახე იქნება ადამიანი, რომელსაც საკუთარი თავის წარმოჩინებაც კი არ შეუძლია საჯარო დებატების ფორმატში, რაც ამერიკაში ვიცით, რომ არის ძალიან დიდი სირცხვილი. ამავდროულად ის ამბობს და მოუწოდებს დემოკრატ სენატორებს, რომ ერთიანი ან წერილი გააკეთონ, ან ერთგვარი პეტიცია და სთხოვონ ბაიდენს, რომ თავისი ნებით წავიდეს კანდიდატობიდან და დაუთმოს ეს ადგილი სხვა უფრო მეტად მომზადებულ ადამიანს, სანამ ჯერაც არის დრო, რადგანაც თუ კი ეს პროცესი გაიწელა, შემდეგ უკვე ახალი კანდიდატისათვის ერთგვარად საარჩევნო კამპანიის მომზადება იქნება გაცილებით უფრო რთული და დემოკრატების შანსი ყოველდღიურად უფრო მეტად შემცირდება. ეს არის ძალიან დიდი ცვლილება ამერიკის პოლიტიკაში, ეს იმაზე მიუთითებს, რომ ყველაზე მეტად დემოკრატი ამომრჩევლებიც კი უკვე განუდგნენ ბაიდენის კანდიდატურას, რაც იმაზე მიუთითებს, რომ შესაძლოა ბაიდენის დღეები თეთრ სახლში იყოს ნამდვილად დათვლილი. კი, პარალელურად ამისა, დონალდ ტრამპი, როგორც ახსენეთ, სხვადასხვა ღონისძიებებს აგრძელებს და ერთ-ერთი სხვა შორის არის ერთ-ერთ ყველაზე დიდ კრიპტო ღონისძიებას დაესწრება ის ივლისის ბოლოს და მან სიტყვითაც გამოა, რადგან ბოლო დროს ის ცდილობს, რომ მოკლედ მოიპოვოს მათ შორის კრიპტო მოყვარულების ყურადღების ყურადღება. 20 მილიონი დოლარის კრიპტოს ფლობს, როგორც ვიცით, ოფიციალურად. კი, და კრიპტოში დონაციაც კი მიუღია ძმები ვინკლოსებისგან და სავარაუდოდ სხვა რაღაცა მსგავსი აქტივებიც ექნება. მოკლედ, ბიტკოინთან დაკავშირებით სიახლეები ისმის გერმანიიდან, რომელიც აგრძელებს საკუთარი კრიპტო აქტივების, ამ შემთხვევაში ბიტკოინის აქტივების გაყიდვას ბოლო პერიოდში, ანუ გასულ კვირას, დაახლოებით 900 მილიონი დოლარის ღირებულების ბიტკოინი გაყიდა გერმანიის ხელისუფლებამ, რაც არის საკმაოდ ბევრი თავისი რაოდენობით, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო პერიოდში საკმაოდ დავარდნილი არის ბიტკოინის ფასი წინა პერიოდთან შედარებით. საერთო ჯამში დღეს რჩება 1.5 მილიარდი დოლარის ბიტკოინები გერმანიის ანგარიშზე, რაც არის დაახლოებით 24000 ბიტკოინი, მაგრამ ეს არ არის ის კრიპტოვალუტა, რომელიც გერმანიის ხელისუფლებამ იყიდა, როგორც მაგალითად იქცება ელ-სალვადორის ხელისუფლება, რომელიც არ მხოლოდ ყიდულობს ბიტკოინს, არამედ ვულკანის ენერგიით გამოიმუშავებს კიდევაც მათ და შემდეგ უკვე ობლიგაციებს გამოსცემს, რომლებიც სწორედ ამ პროექტის დასაფინანსებლად არის დაჭერი. იქ ცოტა სხვანაირი სისტემა გერმანიაში, სხვა ასე არ იქცევიან და არც ერთ ტრადიციულ ქვეყანაში ასე არ იქცევიან, მაგრამ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში სხვადასხვა ცუდი ადამიანებისგან მოიზიდა ეს კრიპტოვალუტა გერმანიის ხელისუფლებამ, მათ შორის როცა თაღლითები მაგალითად იპარავენ ფულს და შემდეგ უკვე გამძიებს, შედეგად დადგინდება, რომ აი ეს კონკრეტული პირები არიან ბრალდებულები, შედეგად საბოლოო ჯამში თუ ისე აღმოჩნდა, რომ კონფისკაციას ახდენს ხელისუფლება, სწორედ აი ეს ბიტკოინები არის ის და გამომდინარე იქიდან, რომ გერმანიის პოლიტიკა ასე უფრო არ არის პრო ბიტკოინ, ან არ არის კრიპტოვალუტებში ინვესტირების კენ მაიზამის გადახრილი, შესაბამისად ნელ-ნელა ამ აქტივების გამოჩენა ხდება ბაზარზე და შედეგად იღებს სახელმწიფო ბიუჯეტი იმ თანხას, რა თანხითაც იყიდება ეს კრიპტოაქტივები. ბიტკოინის და ზოგადად კრიპტოაქტივების მაინინგთან დაკავშირებით კიდევ ერთი საინტერესო მოსაზრება გაჩნდა ასეთი პლანეტაზე, რაც უკავშირდება
ამ პროცესში ხელოვნური ინტელექტის ჩართვას. ჩვენ წლების განმავლობაში ვიცოდით, რომ ბიტკოინის მაინინგისათვის იყო საჭირო ძლავრი კომპიუტერული მოწყობილობები, ეგრეთ წოდებული ASIC მაინერები, რომელთა დახმარებით შესაძლებელი იყო კრიპტოგრაფიულ მათემატიკური ამოცანების ამოხსნა. მაგრამ მთელ ამ პროცესში ზოგადად იფლანგებოდა ძალიან დიდი კომპიუტერული რესურსი და ენერგია. როგორც ჩანს, ახალი კვლევები მიუთითებს იმაზე, რომ ხელოვნური ინტელექტი შეუძლია წინასწარ განსაზღვროს, თუ რომელი მაინერი გამოიმარჯვებს კონკრეტული ბლოკის გამოთვლის პროცესში და მას მიანიჭებს პრიორიტეტს. შესაბამისად, ამით დაიზოგება ელექტროენერგია, დაიზოგება კომპიუტერული სიმძლავრე და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მაინერების ეფექტიანობა შესაძლოა მოიმატოთ. რა თქმა უნდა, ეს არის ჯერჯერობით თეორიული ნაწილი, მაგრამ შესაძლოა ძალიან მალე AI-ც ჩაერთოს ბიტკოინის მაინინგში, რაც რა თქმა უნდა საინტერესო გამოცდილება იქნება. აქვე კიდევ ერთი საინტერესო ამბავი გვაქვს ბიტკოინთან დაკავშირებით, მის შესახებ კი დღეს რიცხვის ფორმატში ვისაუბრებთ. ამერიკული ტექნოლოგიური კომპანიის MicroStrategy-ის დამფუძნებელი მაიკლ სეილორი, რომელიც სილიკონის ველზე საკმაოდ გავლენიან პიროვნებად ითვლება, ბიტკოინთან მიმართებით მორიგ პროგნოზს ავრცელებს. მისი ვარაუდით, მომავალ 10 წლეულებში ერთი ბიტკოინის ფასი დაახლოებით 10 მილიონ დოლარს მიაღწევს, რაც დღევანდელი დღის რიცხვია. ამ პროგნოზის გამართლების შემთხვევაში ბიტკოინის კაპიტალიზაცია 210 ტრილიონ დოლარს მიაღწევს, რაც გლობალური ეკონომიკის ჩამურმოცულობაზე უფრო მაღალი მაჩვენებელია. როგორც სეილორი აღნიშნავს, ეს არა მარტო ბიტკოინის გაძვირებით, არამედ ამერიკული დოლარის გაუფასურებით იქნება განპირობებული, რომელიც მიმოქცევაში ჩაშვებიდან დღემდე ისედაც 99%-ითაა გაუფასურებული. სეილორის თქმით, დოლარის დევალვაციის პროცესი მას შემდეგ უფრო მეტად დაჩქარდება, რაც ჩინეთი გლობალურ ასპარეზზე ამერიკის ჩანაცვლებას მოახერხებს და ის ახალ გეოპოლიტიკურ ჰეგემონად იქცევა. ცხადია, სეილორის პროგნოზი ექსტრემალურ სცენარს წარმოადგენს და ინდუსტრიის წარმოადგენლები მას ნაკლებად იზიარებენ, თუმცა ფაქტია, რომ შექმნის დღიდან მოყოლებული ბიტკოინის ნებისმიერ სხვა აქტივთან შედარებით უკეთესი შედეგი აქვს და ეს რა თქმა უნდა რიცხვებითაც დასტურდება. MicroStrategy-ის დამფუძნებლის განცხადებით, ბიტკოინი ეკონომიკური უკვდავების საწინდარს წარმოადგენს, რადგან მომდენო 100 წელიწადში მსოფლიოს ყველა ვალუტა გაუფასურდება, გარდა ბიტკოინისა, რომელიც თავისი დეფლაციური ბუნებიდან გამომდინარე დროსთან ერთად უფრო მეტად ღირებული გახდება. აქვე იმასაც გეტყვით, რომ MicroStrategy ბიტკოინის უმსხვილესი კორპორაციული ინვესტორია. კომპანია ამჟამად 226,000-მდე ბიტკოინს ფლობს, ამ პორტფელის საერთო ღირებულება კი 15 მილიარდ დოლარს აღწევს. მაიკლ სეილორი იმასაც აცხადებს, რომ უოლსტრიტზე ETF-ების გამოჩენით პანდორას ყუთი გაიხსნა და ბიტკოინის საინვესტიციო ფონდებისა და კომპანიებისთვის ხელმისაწვდომ აქტივად იქცა. ამოცემულობის ფონზე ბიტკოინის გაყიდვას აზრის მოკლებულ გადაწყვეტილებად შეიძლება ჩაითვალოს, რადგან ბიტკოინი მსგავსი ზრდის პოტენციალი სხვა არც ერთ საინვესტიციო აქტივს არ აქვს. საქმეს აღამაში წარმატებულ ინვესტორებაზე საუბარს ზუსტად ერთ წუთში რეიტინგების ფორმატში გავაგრძელებთ. თბილისის გერბისა და დროშის ნიმუშების შესარჩევი კონკურსი წარმოდგენილი ნამუშევრების კრიტერიუმებთან შეუსაბამობის გამო ჩაიშალა. ინფორმაციას თბილისის მერია ავრცელებს. კონკურსზე 27 ნამუშევარი იყო წარმოდგენილი. საქართველოში ერთადერთი ქარის ელექტროსადგური საქართველოს კაპიტალის კომპანია GRPO-ს საკუთრებაშია. მათ გამოქვეყნებული ანგარიშის თანახმად 2024 წლის განმავლობაში სადგურმა მის წლიურ საპროგნოზო გამომუშავებაზე 84 მილიონ კილოვატ-საათზე მეტი ელექტროენერგია 86 მილიონი კილოვატ-საათი გამოიმუშავა, ხოლო მისმა შემოსავალმა 14 მილიონ 700 ათასი ლარი შეადგინა. TBC არხებით მთელი საქართველოს მასშტაბით 2023 წელს ადამიანებმა სილამაზის ინდუსტრიაში ჯამში 36 მილიონი ლარი გადაიხადეს. ინფორმაციას TBC-ს მიერ გამოქვეყნებულ მონაცემებში ვკითხულობთ. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებით 2024 წლის პირველ მეორე კვარტალში საქართველოში 3,021,067 საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი შედგა. 2023 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ზრდა 5.6%-ია. ბიზნესი გარიგებებზე დგას, რადგან ხშირად კომპანიის შეძენის გადაწყვეტილება უფრო სარფიანია, ვიდრე პროდუქტის, სერვისისა თუ კომპანიის ნულიდან შექმნა. გარიგებისთვის შესაბამისი კომპანიისა და დროის შერჩევა იმდენად დელიკატური საქმეა, რომ ხშირად ასეთი ნაბიჯები საჭდრაკო დაფაზე გადადგმულ სულებს გავს. ბოლო წლებში რამდენიმე გარიგება გამორჩეულად წარმატებული გამოდგა. ის რა დღეს დისნეიმ, პიქსარი და მარველი რომ შეიძინა, რითაც შემოქმედებითი გენია და ფაქტობრივად ფასდაუდებელი ინტელექტუალური საკუთრება შეიძინა. დღეს სწორედ
გლობალური კორპორაციული სამყაროს მთავარ გარიგებებზე მოგიყვებით, ისე ჩენაძენებზე, რომელთაც სოფლიო შეცვალეს. პირველ ადგილს ამ რეიტინგში იკავებს ცხადია, ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო კომპანია, ერთ-ერთი ყველაზე დიდი სოციალური ქსელის, უბრალოდ ყველაზე დიდი სოციალური ქსელის მფლობელი Facebook-ი, რომელმაც 2012 წელს იყიდა Instagram-ი, მაგ დროს Instagram-ი ღირდა მხოლოდ 1 მილიარდი დოლარი, ესეც თავისი პრემიუმი, ძალიან ცოტა ადამიანი იყენებდა, მაგრამ Mark Zuckerberg-მა დაინახა ძალიან დიდი პოტენციალი ამ კომპანიაში და ეს პოტენციალი რეალურად გამართლდა, რადგან 1 მილიარდ დოლარიანმა ინვესტიციამ საბოლოო ჯამში 12 წლის შემდეგ საბაზრო კაპიტალიზაციაში აისახა მეტა საბაზრო კაპიტალიზაციაში 153 მილიარდი დოლარი, რაც არის 153x-იანი ROI, ანუ ინვესტიცია მოუტანა Mark Zuckerberg-ის კომპანიას 153 ჯერადი ამონაგები. თავად Instagram-ზე რა შეიძლება ითქვას, მას ყავს 2 მილიარდი MAU, ანუ ყოველთვიურად აქტიური მომხმარებელი, რომელთა უდიდესი ნაწილი არის Gen Z, ასე რომ შეგვიძლია ვარაუდოთ, რომ მომავალში ეს ადამიანები სულ უფრო მეტად და მეტად გამოიყენებენ ამ სოციალურ ქსელს, რაც აისახება ამ კომპანიის შემოსავალზე. თუ რა გადავინაცოთ ჩვენს რიგით მეორე ყველაზე წარმატებულ გარიგებაზე, რომელიც კიდევ ერთ ტექნოლოგიურ გიგანტს უკავშირდება, ეს არის Google-ი, რომელმაც 2007 წელს შეისყიდა კომპანია DoubleClick-ი. გარიგების მოცულობა ამ შეადგინა დაახლოებით 3 მილიარდი დოლარი, ხოლო ამ გარიგების შედეგად Google-მა მიიღო კაპიტალიზაციაში ყოველ შემთხვევაში დაახლოებით 126 მილიარდი ანი კაპიტალიზაციის ამონაგები, რაც საერთო ჯამში არის 41-იანი ამონაგები, რაც არის ფენომენალური შედეგი. თავად DoubleClick-ის შესაძლოა სახელი ცნობილი არ იყოს, მაგრამ მისი პროდუქტი არის ძალიან ცნობილი, ეს არის რეალურად პერსონალური რეკლამების შეთავაზების პლატფორმა, რომელზედაც დღეს თლიანად დგას Google-ის ბიზნეს მოდელი. ამ კომპანიის გარეშე Google-ის რეკლამები იქნებოდა უბრალოდ სტატიკური და არაფრის მომცემი, ხოლო DoubleClick-მა Google-ს მისცა იმის საშუალება, რომ მომხმარებლის მონაცემები ეთარგმნა შემდეგ უკვე პერსონალიზებულ რეკლამებად, რაც რეალურად არის მთელი თანამედროვე მარკეტინგის საწყისი. აქვე ისიც უნდა ვთქვათ, რომ DoubleClick-ი Google-ამდე შეიქმნა 95-იანი წლებიდან იღებს იგი სათავეს, თუმცა კომპანია დიდად არ გამვითარებულა, მაგრამ Google-ის შემთხვევაში მან გამვითარების ნამდვილად წვერვალს მიაღწია. როგორც ახლა დაინახავთ ამ რეიტინგში რეალურად Google-ის დომინაცია, რადგან ეს კომპანია არის ერთ-ერთი საუკეთესო შემსყიდველი და კიდევ ერთი კომპანია, რომელიც მან 2006 წელს შეიძინა, არის YouTube-ი, ყველასთვის კარგად ნაცნობი ვიდეოების გაზიარების პლატფორმა, რომელშიც 2006 წელს 1,650 მილიონი დოლარი გადაიხადეს სერგეი ბრინვა და ლარი პეიჯმა, რაც იმ დროს იყო კოლოსალური თანხა, მაგრამ მიუხედავად ამისა 52 ჯერადი ამონაგები მიიღო დღეისთვის Google-მა YouTube-ის შეძენით. YouTube არის მართალია ვიდეოების გაზიარების პლატფორმა, მაგრამ მას ყავს 2 მილიარდ 700 მილიონი MAU, ანუ ყოველთვიურად აქტიური მომხმარებელი, რომელთაც დაუგენერეს 31.5 მილიარდი დოლარი შემოსავალი კომპანიის გასულ წელს. მაგრამ რაც ყველაზე საინტერესოა, Google-ი დომინანტი არის საძიებო სისტემების ბაზარზე, ხოლო YouTube თავისი არსით არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი საძიებო სისტემა და არქივი პლანეტაზე. შესაბამისად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან მარტივად Google ფლობს როგორც Google-ს, ასევე YouTube-ს, რაც მას სრულ დომინაციას აძლევს საძიებო სისტემების ბაზარზე. ეს კი რა კარგი ბიზნესია, ყველა ძალიან კარგად ვიცით. Google-ი ასევე დომინანტი მოთამაშე არის მობილური ტელეფონების, კერძოდ კი smartphone-ების ბაზარზე, სადაც იგი აკონტროლებს ბაზრის 71%-იან წილს. ამის საშუალება კი Google-მა მისცა Android-მა, რომელიც არის 2003 წელს შექმნილი პლატფორმა, ეს იყო open source, ეგრეთ წოდებული ღია კოდის მქონე ოპერაციული სისტემა, რომელიც 2005 წელს შეიძინა Google-მა 50 მილიონ დოლარად, ხოლო კომპანიამ ამითი მიიღო დაახლოებით 72 მილიარდიანი ამონაგები. თავად ეს ოპერაციული სისტემა ბაზარზე პირველად გამოჩნდა 2008 წელს HTC Dream-ში, მას შემდეგ მისი რამდენიმე ვერსია გამოვიდა, დაიხვეწა დროსთან ერთად. დღეს კი Google-ი Android-ის გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია და სხვათაშორის Android-ი დღეს უკვე წარმოადგენს Google-ისათვის შემოსავლის გენერირების ერთ-ერთ მთავარ წყაროს, რადგანაც Android მოწყობილობებში, რა თქმა უნდა, ყველა სერვისი არის Google-ის მიერ შექმნილი. ეს კი საბოლოო ჯამში კომპანიას აძლევს უფრო მეტი მომხმარებლიდან მონაცემების მიღების და საბოლოო ჯამში შემოსავლების გენერირების საშუალებას. თუ კი Google-ის მიერ Android-ის შეძენა გარკვეულწილად შეიძლება შეფასდეს როგორც მომავალზე ორიენტირებული გადაწყვეტილება, იგივეს ვერ ვიტყვით აი ამ გარიგებაზე, რომელიც არის Apple-ის მიერ Next-ის შესყიდვა, რომელიც განხორციელდა 1999 წელს და 97 წელს, და ახლა გეტყვით რატომ. საქმე ის არის, რომ 1996 წელს Steve Jobs-სა და Apple-ის იმჟამინდელ დირექტორს Steve Scully-ს შორის ურთიერთობა იმდენად დაიძაბა, რომ მოკლედ Jobs-ი ყოველდღიური საქმიანობიდან ჩამოაშორეს მისავე დაფუძნებულ კომპანიაში, ის დარჩა ბორდის წევრად, მაგრამ მოგვიანებით გამდინარე იქიდან უბრალოდ ვერაფერს ვერ აკეთებდა და საკუთარი ძალიან დიდი ეგოს მქონე გადაწყვეტილებები ვერ გაჰქონდა, ამის გამო მან საკუთარი ნები დატოვა ბორდი, წავიდა
12 მილიონი დოლარი ჩადო კომპანიაში და დააფუძნა Nexi. Nexi თავისი არსით დიდი წარმოებული კომპანია არაზრს ყოფილა, ის აწარმოებდა სხვადასხვა პროდუქტებს, მაგრამ ეს პროდუქტები არ იყო მარტივად რომ ვთქვათ კარგი, მაგრამ ერთადერთი რაც ამ კომპანიას ჰქონდა იყო Nextstepi ოპერაციული სისტემა, რომელიც იყო ძალიან გამართული და ძალიან იმ დროს 1960-იან 80-იან წლებში ერთ-ერთი ყველაზე გამართარებული იყო, რაც არ უნდა უცნაური იყოს და სწორედ ამ სისტემის გამო შეიძინა Apple-მა ეს კომპანია და შესაბამისად Steve Jobs-მა მიიღო ამ გარიგების შედეგად Apple-ის დამატებითი აქციები, დაბრუნდა კომპანიაში და მოგვიანებით მას შემდეგ რაც მოხდა ყველამ ძალიან კარგად ვიცით, ამ ყველაფერმა კი მოუტანა დაახლოებით 63 მილიარდი დოლარის კაპიტალიზაცია Apple-ს და დღეს Apple არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი კომპანია საბაზრო კაპიტალიზაციით პლანეტას. მოკლედ ასეთი იყო დღევანდელი რეიტინგები, ამ რეიტინგში როგორც ხედავთ სრულ ტექნოლოგიური კომპანიები არიან და ჩვენი გადაცემის მოგვიანებით 11 საათზე გელოდებათ სწორედ ჩვენი დღევანდელი ტექნოლოგიური გადაცემა Techinforme, რომელშიც არ არის საინტერესო გადაცემას შემოგთავაზებთ. საკმარი საღამო ამი დასრულებულია წინგელით ალალა გერანდია საავტორო გადაცემა. წერტილი. გამიშვიდობის და დროებით. მოვალ შეხვედრამდე.